ექსპერტი სოსო ციცხარიშვილის შეფასებით, ქართული ოცნების მიერ წარდგენილი მინისტრობის კანდიდატები დაკისრებულ მოვალეობას თავს გაართმევენ. ექსპერტის განცხადებით, ახალი მთავრობის დამტკიცების შემდეგ განსაკუთრებით საინტერესო სამინისტროებში გატარებული საკადრო ცვლილებები იქნება. ციცხარიშვილის თქმითვე, ახალი ხელისუფლება ვალდებულია ყველა მინისტრის საქმე გამოიძიოს, რომელიც საზოგადოებაში კითხვებს პატრებს. იმდენად უკვე აქტუალური აღარ არის ვინაობა ახალი მთავრობის წევრების, როგორც ინტერესი მათი საკადრო გემოვნების მიმართ, ანუ ვის დაასახელებენ საკუთარ მოადგილეებად და ამ შემთხვევაში ალბათ ანალიზის საფუძველი უფრო მეტი იქნება. საქართველოს მოსახლეობა ახალ ხელისუფლებას ირჩევდა არა იმ ლამაზი თვალებისთვის, რომელიც მათ უთუოდ აქვთ, მოდით შევთანხმდეთ, არამედ იმ მოლოდინების გამო, რომელსაც იწვევდა სწორედ აი ამ პოლიტიკური გუნდის დამოკიდებულება ყოფილ რეალობასთან და ის პრინციპულობა, რომელითაც ისინი ამხელდნენ ამა თუ იმ უმგვანო მხარეს. კოალიციის მთავრობა მისაღებია კახა კუკავასთვისაც თავისუფალი საქართველოს ლიდერის თქმით. ახალ მთავრობაში არ არიან ადამიანები, რომლებიც მკვლელობაში ან ადამიანების უფლებების დარღვევაში არიან ეჭვმიტანილები. კუკავას მიაჩნია, რომ წინასწარი დასკვნები მინისტრობის კანდიდატებზე არასწორია. პარტიის ლიდერი აცხადებს, რომ შერჩევა მთავრობის წევრების კარგად მოხდა, შეფასებები კი რამდენიმე თვეში გახდება შესაძლებელი. წინა მინისტრთა კაბინეტს ბევრად ჯობია, რა თქმა უნდა. წმინდა ადამიანური თვალსაზრისით თუ შევაფასებთ, მორალური, პიროვნული თვისებებით, ამთავრობაში არ არის არავინ, ვინც მკვლელობაში არის ეჭვმიტანილი, კორუფციაში არის ეჭვმიტანილი, ადამიანის უფლებების დარღვევაში არის ეჭვმიტანილი, არ არის მსუბუქი ყოფაქციების გოგონები და რა თქმა უნდა პერსონალური შემადგენლობით ეს არის ელემენტარულად, ასე ვთქვათ, ოჯახში რო შეიშვება ისეთი ადამიანებისგან დაკომპლექტებული გუნდი.